ლაბრადორი. ეს ყველაფერი პირველ რიგში არის სტიმული უკეთესი ნამუშევრების გაკეთებისთვის და რა ვიცი, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ძალიან კმაყოფილი ვარ თვითონ ამ სასწავლებლის, ვინაიდან აქ არის ყველა პირობა იმისთვის, რომ ჩვენ განვახორციელოთ, მე მომეცეს საშუალება განვახორციელო. არის ეს სასწავლო პროცესი, არის საინტერესო ბაზა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს ყველა მოსწავლეს, აი დღეს ესე ბრწყინვალედ წარმოდგენილი ამ ნამუშევრებისთვის. ჩვენ ძალიან მოგვეწონა ეს ფოტოგამოფენა და ზოგადად ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ სკოლაში არიან ეს ახალგაზრდები, ვისაც სურთ განათლება მიიღონ.